სამო რა გჭირს და ბიჭო არ უნდა რაღაცნაირად ვარ რა გჭირს ხომ მშვიდობაა თუ რაღაც ვერ ვცნობ ღამე არ მეძი ო რაღაცა ნიტოდ გამოიყურები შე რა გჭირს ბიჭო ბიჭო რა გჭირს კორკო ძმა მე კი არა შე რა გჭირს თო ბოლო რა გჭირს ბიჭო ბოლო ვაიმე შე ზახტი ბიჭო ვაიმე რა არის ეს რა ხდება რა გჭირს ბიჭო ხო ხარ ხოლმე რა გჭირს თო ვაიმე ბიჭო თქვენ ხართ ალექს ო რა ხდება ძმა ბიჭო რა ხდება ძმა აუ აი და xsensuss გაიგვიძე ძმა ბიჭები გეოლდებით xsensuss მა ხო გაიგვიძე ой მე რა სიზმარი რა რა სიზმარი ნახე აი წამო ბიჭები გეოლდებით უ ეს რა იყო რა ხდება ზმა? წამ. მოკლედ მივედი ძმებო. უბედურება მოხდა რა და თუ ვინმე მშობელი მიყურებს, რავი, არ ვიცი, ან თხოვნა მაქვს, რომ არ ვიცი, ხა სათქმელია თუ არა, მაგრამ ძალიან მოუფრთხილდით თქვენს პატარებს, იმიტომ რომ ძალიან საშიშია მართლა. ცოტა უფრო მეტი ყურადღება საჭირო ჩემი აზრით რა, იმიტომ რომ შეიძლება ისე გაგეპაროთ, აი ბავშვი ჩამოვარ და ამ кай არ მინდა მაგაზე საუბარი, უბრალოდ მოუფრთხილდით. ძალიან უნდა მოუფრთხილდეთ პატარებს და ფრთხილად იყოთ ძალიან მართლა. აი ეს როარ ჩამსო არ შემეძლო და მოკლედ უფრო მეტი ყურადღება რა. მოვედი. ხო და ზუსტად არ ვიცი სანდო წავიდე. ხა დავრიგავ, გავიგებ. ჩვენი what? ყუთუბერებით მოვლენ, ნახავთ და ბარემ ერთად დავალთ რა. პირადობა, აუ არ წამომიღე. აი სა დაგვენძრა. პასპორტი ან სურათი ტელეფონში. ვაკარა შემახმე. No. პირად ნომერს გიკარნა. მე რო გადამიღოთ? ნახე. ბიჭო, პირადობები მოიტანეთ ძმა? პირადობები გაქვთ? არა. ვერ შეხოთ. აი, ძმა, ძმა, როგორ? ბიჭო, ინოვანც რა ქვია რას? ინოს ტექნოს რა ქვია დამავიწყდა ძმა? ტექნოპარკი ძმა, რა გაყვირეს. ვერ შევარ პირდეს ხო? ხო, ღმერთს ვისაუბრ პირადობები. შეწამოიერე? არა. მე გეტყვი. დავე, მიდი კორპეცი. დაბადებით. გაიწიეთ ერთ სამეთ. 202 14 მარტი. 669. ეგ ისტაბა ტიო გაიქეთ შეიძლება ადი ნომერი. 599. დაჯი ზო. ხო უკარნე ხერა კრისტალ მეცი რომ გააკეთებნი ჩემ. აა. აი კადეცი ეხა თავი და. კადაციე ზო. კადაციე ზო ზადო. უკან გადაცი. ოი, შე მისლია. გადაცი. ნუ აცი ბიჭო რა გინდა. გადაცი, და ზურიო. სეთაკლა. რა შემოდი წერა? ბიჭო გადაცი, ოი გადაცი. აი, ხუისი ხო უნდა ვა, ვა, კეფიდან იღებს შეგვიგო. აუ, შეიძლება ძნავ. მიდი, შე, შე მარტივად აგიღებ. შე ვისაღად დავაგი, ძმა, მართლა გიქია. შე რაღი მარტივია, პირდაპირ. აუ, სულ და. ოი, სულ და მიხედა ნახსტუ. ნუ, ირა უბედურია რა. შენ ძიგეც რა მარტო გასულებდი? აუ ძა, ძა. მე სადმე კომედიურა, აუ.
პირვადე მოიძიე და მიხვდებიან გაქრუარ. მოკლედ რა სიტუაციაა, ჩემო ძმებო, იუთუბერები შევიკრიბეთ, რომ მეც ხაი ნაკიდი არ ხიმაქ, მაგრამ არ გავაბაზოთ რა. და პატარა ვერა ვერ გაიგებს. ხო, სულ ვერავი. პატარა შეკრება გვაქვს კოლაბორაციის თემა და ვატარებთ თბილისის ტექნოლოგიურ კრიეულს, რომელიც ამ ეტაპზე კორონას გამო არის ასე თქვა დახურული. და იუთუბერების ჯიგრების მეშვეობით ხარგაზდებს მივაწვით რა, რა თემაც არის აქ. ესე კაი გართობა უნდა ყოფილიყო, გამოფენები, კოსტუმირებული შოუ და ეხა მარტო ჩვესპონჩი იქნება რა. საღამოს ვინწვადავთ. დალევა ხა შეიძლება. მე არ შავ ისედაც. რა უნდა? არ ვიცი. მოჩვენ არ დავლებთ, ტყუილია. მოწყობილი არის best price-ის და ტექმასტერის, მაგერ არის გამენათები, ორი გამენათები მაისური. და რავი, ტრიჩის მერია დაიწყო რა, ასე თქვა, ამ თემის მხარდაჭერა და მომავალშიც კიდე ჩავატარებ რა, ბევრი საინტერესო თემა გვექნება. ახალგაზრდები იყიდებიან. ხო. ეს არის ტექნოპარკი, რომელიც უთმობს სიუცეს, სხვადასხვა სტარტაპებს და ვისაც კაი იდეა აქვს აზრს დაფინანსებას და ეხმარება, რომ გახდნენ წარმატებული და მდიდარი სტარტაპერები. ვა, ანუ ჩვენს გამომწერებსაც შეუძლიათ, ხო, იგივე გააკეთონ. თეორიულად კი. ეე, მარიო ხმის. დამიჭირე ერთ წამ მარიო. აჰ, არავის არ უჭირდება. ეხა ვიყრეს. მე გამომწერე. არა. აა, მეგობრებო, გააკეთე შენი ის. სა. როგორ გამოუტოვეთ? გამარჯობა, დააკეთე რა ხდება? ეს არის Dream Machine-ი, პოპულარული ბრენდი, რომელსაც აქვს მხოლოდ გეიმერული ლეპტოპები. აიქეთ ნახოთ, როგორი მონაცემებიც არის ეს კონკრეტული ლეპტოპი. ჩავარე კომენტ ესე. ყველაზე კარგი რაც არის და საინტერესო გეიმერებისთვის, ამ ბრენდს აქვს customizing-ის შესაძლებლობა, ანუ მხოლოდ ერთ მოდელსაც ბრენდი დაგიძოდებ ისეც, როგორიც თქვენ გეკონტროლოთ. ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ გავერ გავიგე ლეპტოპს დაგიძოდე. აი, ხო რა. შია რა, მარა შე. ეს როგორ სიტუაცია, ხოლმე რა მოდას. აი, არ მინდა. აა, დიბოფთან. სლენდერ ჯიბეს ჩან, ჯიბეს ჩან, ჩან ჯიბეს. აი, აი, აი. ოპა, ძმებო, სამწოდე გაიჩი თაიტოში. ხა, ჩავამწოდებთ. ჰელო. ძმომე ხო არ გინთებდი. დაანებია ჟო. რო იღებით, ვითხარით, პროფესორი. აფში არ ჩანდა. არ ჩანდა, გაიო. ხო, სენსუსთან ჩანხა. ხო და ძმებო, ჩავამწოდებთ და პოსტა, ანუ ფიზიკურად ვერ ვნახავთ ახლა იქით რა. იქით ზანგი ნახში სიპარავს და იმედი ამაზე სტრაიკი არ მოხდება. უფუ. უკაიცნე. ი რამდენი. ამ შემთხვევაში ხო. მის შეჭამს ყველას. დიეტაზე ვარ, ნახევარს. ორ მომენტს აიც გათავი. არკოტას მაგარი გამო. მე გამომიჭავ ყველა. აგერ ბატონის ნედელი. უწავს ბოქსი. xsensuss გაიყვიძე ძმა, ბიჭები გელოდებით. xsensuss. ხო, ხო, დგები ჩემი. რა გაცნებ შე. xsensuss გაიყვიძე ძმა, ბიჭები გელოდებით. xsensuss მა? ხო. გაიყვიძე. ой, мне расу сизмари нахи. Да, расу сизмари нахи. Ай, замо бичები გელოდები, რამდენი ხანია უკვე და. დოდიაშვილი ჩანს. საუ თუკა. არა. მასკები როგორ მოგეწონათ? მოდით. გავუ შენ ცეთი ორი სიტყვა თქვი ძმა. ნებისმიერ ხელნაკეთ ნამუშევარზე იქნება ნიგაბი, სამხატვრო ფიგურა თუ სხვა რა. უკვე ისთვის დაუკავშირდით. აღწერაში დაუტოვოთ? ხელკეთა. ხელკეთ Facebook-ზე ყველა. დამშვიდობების და გადაღება დამავიწყდა, მაგრამ არაუშავს ახლა სიგნალებში ჩაგიწერთ ძმებო. მიყვარხართ ყველანი აბსოლუტურად. დაალაიქეთ ეს ვიდეო ძმებო. გამოიწერეთ არქი 51000-ამდე ძალიან ცოტა გვაკლია და წავედით.